Sağam şu da bir sema yobre bu, sağam bir kamyon şu da bir sema profesörüt. Eha Güyaniya da arıçın rögor şemua, magram me mayıs cel lives. Kevçan var şemua bir daha okuyerti dam görebildim. Şesabam işte adres arıç uke ori. Xo gibi ori agusto arıç adres şemisala. Pirli vizit gibi pirli Ağustos mayurat. Ori Ağustos aris, Hamis, ham pirlo sakli oğlu. Vatsu timar ara uşas mene nakhavs khalki. Moklet mekhariz razeminda saubare. Nu, eha, tuken nakhet ratkvamda am Bolo summit risk çemi filmi bi text meti bodishi 17 18 da 19 natsilebi da tken karga nu kha magas kvesa tavris konda sakhipato zona sheliba berma vers da fiksira mara rato irqo ama sakhipato zona magram khatuna gamorjeba მაგრამ ბევრიც ალბათ მიხვდებოდა თუ რატო იყო სახალხათა ზონა, იმიტომ რომ ვეხებოდი იმ იერარქიას, იმ ინსტანციას, რომელიც საქართველოზე ავლენს დიდ ზეგავლენას. ცუდი გაგებით, რა თქმა უნდა. და ეს არის ჩვენი უბედურებაც. მეორე მხრივ მინდა კიდევ ეს ლაივს იტომ წერ რომ პასუხი გავცე კიდე იმ ნაწილს საზოგადოებისა რომელიც კიდე ვერ დაუკდა თავისი და ვნებებიდან გამომდინარე ვინაიდან კიდე ვერ გაიგეს კიდე ვერ გადალახეს საკუთარი მე საკუთარ თავზე ვერ ამაღლდნენ და ისევ კერპის დაყოვნების ქვეშ დარჩნენ. Ნუ ახლა მიხვდებით რაზეც არის საუბარი. ეს არის ივაკაკი ჯორჯაძეს მომხრეები, სექტა და მისის. Ნუ მოკლედ არიან ესეთ ადამიანები, რომლებიც ჩემ სამეგრელოს აზრიან, არიან მეც მისმენენ, იმასაც უსმენენ, სხვასაც უსმენენ, ორივეს პატივცემენ, მაგრამ მოდი ახლა კიდე ასე ვთქვათ. Sabo dasmas gavaketeb da medi morcha amaze saubari. Empatiya choda nasvami var, magram arapes ar shevstebi ai am shemtkhovashi. Nasvami var, imito rom stumrebqas zapulia da qolam kargad isit tu ra khteba ekha khalakidan sofoshi modian sofaze zakhin ekha zugis samegelo skvitsit. Tulistan ro zamovle. Kho, es mentalidi gidi arda iqo sakartveloshi. Ესე იგი, ის ხალხი, რომელიც კომენტარებს აკეთებს YouTube-ში და გნებავთ Facebook-ზე, ვინც არის აკაკი ჯორჯაძის მომხრეები. Არც ერთი, ერთი 20-მდე კომენტარი კი არის. Ну, თითქოს ზოგი არის ესეთი ლოიალური, რომ უნდა ჩვენი გაერთიანება და ასე შემდეგ და ზოგი არის ძალიან ხისტად მოდის და ზოგი გინებაზე მოდის, ზოგი ლანძღვაზე და ასე შემდეგ. კაცი შვილი ამ 20 ადამიანიდან ვერც ერთმა ვერ წარმოადგინა ჩემო მეგობრებო ამ კომენტარებს რა თქმა უნდა ვერც ერთმა ვერ წარმოადგინა იმის ანტი არგუმენტი რაც მე წარმოადგინა გესმით რა შეასახმა ვერც ერთმა აი არა მნიშვნელობა უბრალოდ შენ თუ გითქვი იმაზე ცუდი ხო მორჩა იმას კი არ უყურებენ, რაც მე 2 3 ფილმი დავდე და ვიდეო დავდე, ხო? სამხილებელი ასე. ხილების მაგიერ დავარქვი, იმიტომ რომ არიყო ახლა ჩემთვის ეს აკაკი ჯორჯაძის ესეთი პიროვნება, რომელიც რასაც წვეტდა საქართველოში. გესმით? ამიტომ ხილების მაგიერ, იმიტომ დავარქვი. ხილება არის, რასაც მე პირდაპირ ვამბობ ბიზედაზე, რასაც საჭირო უფრო სერიოზულზე. Მაგრამ ახლა გასაგებია ვისთვისაც ღმერთია და ვისთვისაც ეს არის, ხო? მაგრამ როგორც ვამბობ კიდე, ვერც ერთმა ამ 20 ადამიანმა ვერც ერთმა სერიოზული ანტიარგუმენტი, სერიოზული კი არა, საერთოდ
საერთოდ ვერაფერი, ვერაფერი ვერ თქვა. პირდაპირ უბრალოდ მოდიან, რომ სენანსზე და ისე და ისე და ნუ აკაკი, ეს არის და ეს არის. ბიჭო, გავიგეთ, ვიცით, ხო? გავიგეთ. მაგრამ მე რომ მივედი იქ იმ ყრილობაზე. Видом, я не мислю, а ги мана саглянот мои бунди моацо да рагац сесулилеби ро матхарай. Убрал им принципи ми видро, ар онда да Мухамед танта тастан мисла, мца адга да мивида Мухамеддан тква. Винц гайгебс гайгебс, вер гайгеб да ха ракна. О, миведи. Миведи, маграм ყველამ ბოდგინდა. Და ეს არის სწორედ ეს სექტანტობა, მეტი კი არაფერი, როდესაც სხვისი გაგონება არ გიდათ. ამის ახსნას ვთქვი მე რამდენიჯერ. ეს ჯგუფი თუ საზოგადოება, როდესაც ერთის გარდა სხვისი მოსმენა არ უნდა და სხვა გაგონება არ უნდა თქო. ის შევანაძე წინ რო ვიყიდე და ესე და ისის მოვაყოლე, აღხსენი, დავღეჭე, აი ბლენდერში გავატარე, ავსკიფებ, ფაფას ვაჭმენ ბავშვ იმ დონეზე, ფაფის დონეზე. მოგიტანეთ საკვები პირთან იმის გაგონებას კიდე არ გიდათ იმისა, ხო? პირდაპირ მოდიხარ და ასე მეუბნები და ესე ისე პასუხი. არგუმენტი გააქვს, ანტი არგუმენტი იმისა, თუნდაც ერთი. თუნდაც ერთის ანტი არგუმენტი გააქვს იმისა, რაც მე მომიყვანე. მართ ეს არ არის. ამოცი ადამიანი. თუმცა მე დიყავი და თუნდაც არგი, თუმცა 200,000 იყავი. Anti argumenti მე რაც წამოვაყენე ხო ახლა ზოგიერთმა შეიძლება იფიქროს ახლა ბატონო დავით და ნერვიული ძებს ბიჭო დიფიქს კი არა სუ ნაკლებად მანდადებს როგორც გითხარ ისე არ უნდა და მუხამელ თანთა თასთამოსვლა ავდექი და მთა მივედი და იმას ახლა კი ბატონო უფროსია მე რა რო უფროსია ის წავდა 27 წელიწადი მე 28 წელიწადი და 30 წელიწადი და ესე ვიდა ესე ზავხსენი ესე ზავხსენი რომ მაშინ როდესაც იმან დაიწყო შეწირვა ასე ვთქვა უგლისად საფუს საფისათვის მაგას არაფერი არ უჭირდა და მე ყველაფერი მიჭირდა მაშინ ყველაფერი აი იოტის როდენი არაფერი რა დამიტოვებია კაი ხა ვერ წაგითხა მე და წაგითხა ამ ლაივში რაც არის კომენტარები მოკლედ ესეც არის როდესაც ჯიქურ მოდიან, ჯო არ უნდა ერთის გაგონება და თავისას ურიკინებენ. ამას კი სექტანტობა მეტი რა არის. ისე არის, ხა ილიაზი პატრიარქის ისინი რო არიან კიდე. ისე სექტა რა არის. აუ, შენ როგორ აღარ აგინებო გასო ლანძღო ეგლესია, ჯო ვინ აგინებს ეგლესია, შეუპატრონო, შეუპატრუკო. შე გამოთაყვანებულო. ან ჩემ ისტორიას გადახედე რაღაცას, წიგს რო აიღებ, წიგნ წაიკითხე თავიდან ბოლომდე, ან წინ ასეთ ყოველ მომენტს იკითხე, წაიკითხე, ან ერთი ბურწელი, ან ორი ბურწელი, ან რაღაცა, ერთ რაღაცა გვერდის 1000-ზე წაიკითხე, ნახავ და აუ, ეს მაგინებელიაო და გამოდიან ეგრე. სექტარი ეს რაღა არის აბა მეტი. როდესაც სხვისი გაგონება უნდა, სხვა არაფრის გაგონება უნდა. ხო? ეგეც სექტარი. მამის სექტას კიდე ვანგრევ ნენა და წის ბოლომდე საერთოდ ნულამდე დაგიყვანდა მასაც კიდე და მიგე იმიტომ რომ მე ჩემი ხუშტური რომ მაგ იმიტომ რომ ასია საჭირო ასია საჭირო იმიტომ რომ თუ ეს არ გავაკეთე ჩვენ და ჩვენ არ ვიცით თესი და შავი სადარი სადარი მართალი და უმართელი სადარი წესი და უწესობა სადარი ზილობა და უზრდელობა სადარი ღვთიანობა და უღმერთობა სადარი ქრისტიანობა და ანტიქრისტიანობა თუ ეს არ გავარკვიეთ მაგრამ ზედა გვაკტირებული და აღერობა დედაკტირებული დაადგები ზე ხა ზოგიერთი და იმას ისას ამბობ რა ქვია რომ სადიყვე ხა სუფრაზე ვიყავი და პატრიარქი სადღეგრძელო მეორე სადღეგრძელო რატო მეუთხარი რატო ჩვენზე ლოცულობს 25 საათი. ბიჭო, ჩვენზე ლოცულობს 25 საათი დედაჩემი. მე ამში გარანტია მაქვს. გარანტია მაქვს, ვიცი. ვიცი, ეს რო როგორ გითხა ახლა. ორჯერ ორი ოთხი ესეთია, გამიგე? მე ეს ვიცი. მე რა რო დაუშვა ლოცულობს, კი ბატონო, დაუშვა ლოცულობს. როდის შეხალ მოდავლია. დაუშვა ლოცულობს, ხო? რამდენი წელია როგორ სულობს?
Ati, tutmet, yoc, yoc da ati. Kibaton. Tabi çotim, abedin selebiden, ho? Otmada tormen zilden. Ta berger gide mitkons. Berger agoet koba çoyen. Nalo çavi. Kegit xebit ne bis mirs, xa vins mis mezir vitsit, xa vins axat xo, çoyen megobrebi xat magra. Es imad gada ugzan, da es sektan da biru arayan. Ra, ais kitxuam aiz da us. Ra goet koba çoyen nalo çavi. Bolu 30 წლის განმავლობაში, 92-დან, როდესაც ეს პუჩისტები მოვიდნენ და ეს რა ქვია. ხა მეგობრებში კიდე მყავნან აქ ეს ილია მადიდებლები, სექტანტები ასე თქვა. რა გვეთყობა ჩვენ ნალოცავი? 24 საათი ლოცულობს. რა გვეთყობა იმას გეუნები? აი, წინსვლა რითი განვიცადეთ ქართულ მერმა? Fizikurat, materyalurat, sulirat, tu ranayirat, ra standart, standart dami sakhali tu bravo, ra standartchi. Bicho ais ro ragatsa vigatsa ro getqvis da ragatsa chagichedavs Lusmani tavshi. Debili kho ar unda iqo ro amda ipikro, ras michedavs es gats tavshi da rato ari esas. Shemdeg is moi ipikres kide rogor ari magi, kho? Bavşebis dalıçva. Ramdeni atası bavşi dalıçva. Atı yer kvaho. Cereti da es aris anti-kristiyan. Rato, eha mida adge bidametut, rato argiye uqaçu es. Argiye uayi tkuen striyaz. İmatve gitkebi ha tkuen gera, vinc. Ceşvanic uazi, imatve gitkebi de imatut harit gidez gadayet. Uayi tkuen striyaz tkuase utkharit. Rado, imit olum, çemişvili, viğatışvili, imişvili, imişvili, natli eti roka, imati, asetuva, şeğugle, kanun etki yara, rogor gitkali, kristiyan olat, martman dide buda, kristiyan olat, ne bismi olat, şeğurat skopeli ki yara, resavi, udidesi çoduva. Da, eha, rogor imazi zant, eha, tkoyan ro, aiz, patriarki eti, natli yaru ari, patriarki roa natli eti da, meure, gogo da, biz da, biz da, gogo da, etkoyan tro, şeğugle biya. Როგორ იმას ის ამეთ პანეთ ამეთი როგორ მიულოცავთ ერთი გამაგებინეთ ქრისტიანო მართლმადიდებლო თუ ხარ თუ არა ხარ ურჯულები ხარ და უჯიშოები ხარ და ერთი მაგათთან ხარ საუბარის და ხო ასე მე გეუბნებით ადამიან არ ვამბობ უმაღლეს მასალებზე ელემენტარული მე გლეხი ვარ სიტყვაზე აი პოსტაიდან გამომედი ასე თქვა და გლეხი ვარ ბარი და თოხი მიგავი მე გეუბნებით ელემენტარულად ხო აი ყველაზე მარტივი ანას როგორ? Ჩანაირად. როგორ შეიძლება ასეთი რა? როდესაც ჩემიშვილი, ბეზობლიშვილი, ბიზაშვილიშვილი, მამიდაშვილი, ყველა ერთი ადამიანის მონათული ხარ და თქვენ ერთმანეთთან ჯვარს წერულობთ. როგორ შეიძლება ეს? აი, აი მიხსენით უბრალოდ. ვინ მოგცათ ამის უფლება? ილია მოგცათ? უჯიშოები ხარ, ურჯულოები ხარ ყველა ერთად. ვინც ამაზე თქვენ კიდე არა აზიარახათ, რამხელად ცოდვას ჩადიხართ. რამხელად ცოდვას ჩადიხართ, თქვენ კიდე აზიარახათ. გასმით რას გეუბნები? და კიდე დგები და იმ სადღეგრძელოს ამბობ. ესეც აკითხე, ხა მეორე თავიდან რაც დავიწყე ხო? რაც შეხება აკაკის? მე გითხარით კიდე. Biz ki de akar dağma opili bulur. Da biz az kaktis eti dağma opili bulur biz gözüne bakalım. Her akar nasmeyinde imdom geyunu bit. Çünkü ben mobil kanı kullanırım. Masala kullanırım. Argumenti ay rogoz git harik blender şi kavat arayın. Rana ile meti rarse bos ki de ufro rava kuş mas meti. Kide kide dağ kavta kide geyunu bit. Ese ki kavi me olur. როდესაც 96-ში მე თბილისში მუხიანის იმაზე ამოვიდიოდი მეტროდან იქ დამხვდა წიგნი შევარნაძე მოი ვიბორ რომელიც რუსეთში გამოჩნდა მე გადათარგმნილი იყო ქართულად ჩემი არჩევანი
ეხა თქვენ გონიათ ჩემზე უფრო მეტად გულზე გეპიდნავებოდათ ის რომელიმე შევანაზე და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვიყიდე 300 კუპონად თუ ასდებ. და რომ ყიდულობდი გვერდში 3-4 ადამიანი მედგა. და ისეთაი რა შევამხედე ვიცოდი რომ რაღაც დამიმართებოდა და ამოვიღილიაო ეს ასე და გამოვიკეცი ეგრე. მაგრამ მე წავიკითხე თავიდან ბოლომდე. აბზაცი არ გამიტოვები, არ გამიმიტოვებია და ის. გესმით? აბზაცი არ გამიმიტოვები. აი როგორც ჩემ მოსისხლე მტერი იყო. და თავიდან ბოლომდე წავიკითხე. მაგრამ როდესაც ადამიანს ეციკი გაქვს თავში ავარდილი და ანტი მოსაუბრე სიტყვაზე ხა რო თქვა. იმისი რო არ გაინტერესდა, რო არ კითხულობ თავიდან ბოლომდე და რო არ გაინტერესებს კი არა. არა გაკ იმის ნიჭი, არა გაკ იმის უმუნარი, იმისი, რა ვიცი რაღაც, რომ გადაიკითხო თუნდაც ნახევარი მაინც. ეს არ უკვე სექტანდობა. მეტი რაღაც ჭირდება, მეტი გამაგებინეთ. ეხლა დღეს მომადგენდი და ის იმას YouTube-ზე და მეუბნება ამას გიზამ, იმას გიზამ. ბჭო, ადეგი კილიმანჯაროდან და აგერა ვარ. ჩემი სახე ის სურათი მიდებს YouTube-ზე. თუ ძალიან გაინტერესებს, შემოყვალ და ტელეფონსაც გაიგე. YouTube-ზე ბოდიში იმაზე რა ქვია. Facebook-ზე კიდე მაგ ჩემს. თუ ძალიან გაინტერესებს, შემოყვალ და ჩემი ტელევიზიის ნომერია. ბჭო, ეს ვინც ხართ ესეთის უერთ ადგილო ყარაჩოღლები როყავთ, ხო? ესე იგი, არც სურათი კიდეთ. არც ნუ სახელი და გვარი ხო საერთოდ რაღაც სინონიმი და ის ზელ სახელები და რაღაცებია რა ვიცი ნუ შორწაგი ყავს ხო ხო ნუ თავი და ბოლო არ გაგაჟიან და გამოყოფთ ენას და ინანძღებით ჭორიკანა ხალივით დადგებით და რაღაცა ყარაჩოღობთ მე ხომ ცოტნოში მაქვს ყველაფერი რო გეუნებით ხო ყურზე ხახვი არ დამაჭათ რომელიმე აი გეუნებით პირდაპირ ყურზე ხახვი არ ხახს ვერ მოძებნით იმენ სამზადას მე დამაჭათ ამიგე რატომ ისი? იმიტომ რომ თქვენ ხართ უერთ ადგილო ყარაჩოღლები. არა, ტროლები ხართ, ბოტები ხართ და მთელი მამი მამაძახლები და რომ სარახართ კიდე, მაშინ გამოჩით მეტი გეუნებით ყველას, ხო? ჩემ პრობლემა არ არის, მე საქართველოს ჩემ მოზებნა. როგორ გითხრათ ახლა? აბსოლუტურად სიცოცხლეს არ წარმოადგენს და დამირეკე ტელეფონზე და მითხარ ვინც ხართ რაცა. დამირეკე ერთ პრობლემას გაბედა. ყველა რაც დაემართა, მაგასაც გაიგეთ კარგად და მიხვდებით მე რაც დაემართა. ხო, იმის კაგებში ყოველ ბრალებელი ხარ. აი, ვუტი მე. კარგი. კარგი პრობლემა ჩემო. ხო, მეცდება რა უკნაბა. მეცნება გიარა. ხო, მეღიმება. მეცნება და მეღიმება. რაო, სინახლედიანი, ეს მეც თქვი ბატონო დავით სასაცილოდ იდება როგორ შეიძლება ერთი კაცის ნაცვლი. ხო, ნუ ეგ ხო, არ შეიძლება კი არა, არ შეიძლება კი არა. ეს არის ანტიქრისტიანი. დაუშვებელია მაგრამ, დაუშვებელია მაგრამ, მაგრამ ეს მოიგონეს ამასაც თავისი პრინციპია, მოიგონეს იმიტომ რომ ეს სტატუსი ვარდებოდა იმ ადამიანისა და მე რე ასამაღლებლად. Ну ეს ხდება ეგეთი რაღაცე პოლიტიკაში, მაგას პოლიტიკა რა ბარა. აბარა. ხო, აბა ვინ მოსწონს, ვის მოსწონს სიმართლის მაგა პირში რო ვეუნები კაცო, გადაიცით კიდე იმას. მაგარი ეს ხაზ დაუკდნენ თუ რაღაც. სულ არ მაწიხებს მაგალითად ბარა. არიან ისეთი ადამიანი იმათ ვეუნები რა, ვისაც მეცმისმენენ და ისა და უნდა ერთობა. გეუნებით, სული დაგული, ორთავეს უძგებით. მე იმ დღეს წავედი, იმიტომ რომ არ მოვიდნენ ჩემთან, არ დამიძახეს მე, ავდეგი და მე მივედი მათთან. მე ვთქვი, რაც ათქვილი მქონდა, რაც იყო საჭირო. ის რომ ფეხზე დაიკიდეს აი იმის გამო მოყვა მერე ის მე უცებ არ გამიცია პასუხი ჩემოგა მე გვარიანი ხარ ველოდე ერთი კვირა ველოდე მაგად პასუხს ფილმიდან რო წამ ერთი კვირა მაგის შემდეგ დაიდო სწორედაც ეს ფილმები გესმით რას გეუბნებით
მეცადეთ. ხო, აი ვერ ვასწრებ ამ იმაში ლაივში. კი, ახლა სათვალი ახალი შევიძინე და ისა, მაგრამ მაინც ვერ ვასწრებ, როგორ უჭირთ სიმართლის გაგება. ხო, კი ბატონო. Kova, kova vinarya zvihas. Malhas, malhas, malhas. Stavropoli, malhas gelu debit. Çamodit male. Ver kütkulu be. Ay, zan tuli ya ima şiir rakı ya. Tidi cerle bir çakit kua. Layuş. Nugzar iski de gamek çavuk ya. Nugzar, nugzar şubla. Adı var mı? Çavuk burundi. Facebook ze. Şema gevle. Şema gevle nugzar. Ხო, აი ვცდილობ ახლა ისა ხო თუ იმას ავქენ რომ YouTube-ზე მე დავიწყე ატვირთვა ძველი ვიდეოების, ანუ საერთოდ რაც გამიკრეს რა 1857 ვიდეო ახლა თქვენ წარმოგიდგენთ რომ სირთულე წარმოადგენს მათი ჩატვირთვა ბუნებრივი რომ დრო უნდა ამას ესეთი მეორეთი და ცუდი არის იმიტომ რომ აი როდესაც ძალიან ბევრი მეგობარი მიკავშირდება ახლა ახალი ჩემშული მით უმეტეს რომ აი რაღაც საკითხები აინტერესებს. გესმით? Ну, ან ახალს მთავაზებენ გოზა. მე ვიგავლილი ვაგო, კარგახანია, გამიგეთ. Და მიმინდა რომ პასუხი გავცე, ან ვიდეოს ახეთ ლექციები მაქვს 71 ვიდეო დავფეცე და ჩამოვიტანე 30-მდე, მარტო ვიდეო ლექცია. აფთქონი ქვეყანა. მაგას პლუს რა ვიცი, რამდენი რაღაცა იყო 1857 ვიდეო და იმიტომ რომ აი კონკრეტულ კითხვაზე მაგ კონკრეტული ვიდეო ამ ფილმი, ხო? აი ამიტომ ლინკს ავიღებდი უცებ და ჩავგდები მესენჯერში. გახსნით და მორჩა დამთავრო, მაგრამ ეს არ არის, გაქრა საერთოდ. ჰაერში წაიღეს ყველაფერი. და ეხლა ნუ სადღაც 30 თუ რაღაც 40 ვიდეო ჩავწერთ. აი ამიტომ მე ვესწრები ხარ რომ ყოველ ისე რა ქვია, ლაივში რო ჩავერთო YouTube-ში მე მგონი ასე უკეთესია, იმიტომ რომ იქ YouTube-ის მაყურებელმა უკეთესად იმას აკნაზე გამოწერაზე რომ მივიდე საქმე და ისა და Facebook-ის მაყურებლებს ეს კარგი იქნება თუ გამოწერას გააკეთებთ ამ გვერდისას, ამ Facebook გვერდისას. YouTube-ზე რაც იქნება იმის გამოწერასაც თუ ვინმე ხარ კიდე იქ გადასულ. იმიტომ რომ ეს უკეთესია არის რომ ურთიერთობისათვის რა კომუნიკაცია რომ დაუყაროთ უკეთესია. რაც შეეხება უკეთესობას და ასე ვთქვათ გავრცელებას, ნუ ტელევიზიასთან არა და არ გროვდება, იმიტომ რომ თუ ყოველდღე ავითხოვე და ყოველისა, ნუ რა ვქნა არ არის ისა და იმიტომ რომ ტელევიზია, მინი ტელევიზია მაინც საჭიროა, იმიტომ რომ არ დაგლოკონდა, ნუ ჩვენს გემოზე ვიქნებით ასე ვთქვათ, მაგრამ არ არის და ახერხა და თითოეული ადამიანის მეგობრის ხარჯევა და იმის ცხოვრობა და იმით ვარსებობდა, იმით არის ეს ფილმები კიდე და გადაღება და ყველაფერი და ყველაფერი. ახლა ზოგი ზიტიგან შემოვარდება და შენო ფოსტოულობა და არა ბებია თქვენის ამაბა ისა აკაკი არწყობს, აკაკი არწყობს, მაგრამ მისი ჯგუფი ხო ითხოვ და ნებისმიერი არ არსებობს საქართველოში, არ არსებობს ჯგუფი თუ ორგანიზაცია თუ რაღაცა რომ იქნებოდეს და სახსრებს აღწყობდეს. რატო? იმიტომ რომ აი ამ დედატირებულმა სისტემა მოგიყვანა ამ დრომდე, რომ ვისაც კი საქართველოსათვის და საერთოდ ამის კარგის გაკეთება უნდა ყველა დაგდობა უსახსრებს, სახსრების გარეშე. და აი ეს ინტრიგანი უნდა იყო და დემაგოგი უნდა იყო აი ამაში, რომ მე იმას აკმა პასუხი მომწო, იმიტომ რომ ეს ჩემი სიცვლი კი არა, იმენ სიცვლია, ვინც ამას მეუბნება, იმიტომ რომ ფიროსმანი კიდე მარტო ფიროსმანს გეუბნებით რა, სხვა კიდე რამდენი იყო, რომელიც თავის ნახავს ყიდა რა ელემენტარულ რაღაც საჭმის ფასს. ხო და მე ეხა უკვე მილიონებად ყიდიან და ერთმანეთს კლავენ მაგის ნახატის დათხრების გამო. აი ეს არის ასე ვთქვა რეალური ისა ახლა კარგით, მაპატიეთ.
მიერთი ფაქტი ამათ რომ დავიდ რომ ფონი მიხედება სამსაძოვლი ხდება დღევანდელი სიტუაციის ამ კი ვიცი ვიცი ჩემოედა ვიცი ვიცი ჩემოედა მაგრამ პრობლემია უდიდესი და კარგი რაბენერად გავძვით აბა მე ხაგვიანია უკვე ღამე 18:15 კაცის მეტი არ არის შემოსული არაუშავს სამხულია ყველა ისვენებს ყველას უნდა სულიწყონება ო მუდამ სიმცირე შევძიროდით მივშვიროდით საქართველოს ასე ეს და მე რა ყოველდღე მცირედი გადააჩენს საქართველოს აი გავაგრძელებ სათქმელს კარგით გაგამზადებოდეთ მომავალ შეხვედრამდე და შევესწრები დანარჩენი ნაწილები კიდე მალე მოგაზუდოთ აბა კარგად გადაეცით იმ ხალხს ესა რაც ვილაპარაკე ეს ისე რა ქვია ანტი არგუმენტი რაღაც დადეთ ნუ ლაპარაკობენ ერთ და იგივეს აპიად პრამორეორო იტყვიან ის რაღაც ანტი არგუმენტი დადო მე ხო მეცნიერულად საუბრობ და ასე ვთქვათ არგუმენტებით ყველაფერს ხო არ მინდა კაცო ის რომ თეთრია და ის რომ შავია გავიგე მე რასაც ვაყენებ ხო იმის საწინააღმდეგო მეტი არაფერ რას არ მომდადებს ახლა ის აზიზანს ამას აზიზანს და აი დადები თქვი ყველაფერი თაფის დონეზე მაგ დაყვანილი ბოუს მინეთ იქ რომელი ნაწილი ვერ ამ პირველი მეორე სამი ნაწილი მაგ დადებული თაფად ვერ გადაყლაბეთ ახლა ჩემი ბრალია ბოლო აი ამ ვიდეოს კიდე ვერ გაიგებ და ამის შემდეგ კიდე და მოგეცემათ საღადრი პასუხი იმათ ისექტანებს ხო გადაეცით ახლა მაგათ კარგით კარგად ჩანდება ამ მშვიდობის აუ პროცესორი პირდაც გესურვებთ მომავალში